დღეს წარმოგიდგენთ დიდ დიღომში ამ ულამაზეს ორსართულიან სახლს, რომლის ფასადიც არის გადაწყვეტილი ესეთ მინიმალისტურ სტილში, გვაქვს ძალიან გაშლილი და ადვილად ათვისებადი ეზო და ახლა კი გამომყევით დავათვალიეროთ სახლი, რომელიც არის 300 კვადრატული მეტრი. ეს სახლი იყიდება შავი კარკასის კონდიციით, აქ გვაქვს შემოსასვლელი სივრცე, მარცხენა მხარეს გვაქვს ძველი წერტილი. გადავინაცვლოთ ახლა ამ ნათელ სამზარეულოს ნაწილში და ამ სახლს გამოარჩევს ის დეტალები, რომ გვაქვს სივრცული, ნათელი და ძალიან კარგი გალაგების ოთახები. გადავინაცვლოთ ახლა მისაღებ სივრცეში, რომელიც არის საკმაოდ სივრცული, როგორც ხედავთ, არის ყველა მხრიდან ნათელი, ვიტრაჟული და აქვე მინდა ავღნიშნო შავი კარკასის უპირატესობები, თქვენ ზოგავთ რემონტის ფულს და ასევე შეგიძლიათ ექსტერიერიც და ინტერიერიც მოაწყოთ თქვენი გემოვნებით. ეხლა გადავინაცვლოთ მეორე სართულზე და ვნახოთ საძინებლების გალაგება. ამოვედით ეხლა მეორე სართულზე. ეს არის პირველი ნათელი საძინებელი, საიდანაც გვაქვს აივანზე გასასვლელი უკანა მხრიდან. არის საკმაოდ სივრცული და რა თქმა უნდა ამ საძინებელსაც თქვენი გემოვნებით მოაწყობთ. გადმოდივართ მეორე საძინებელში, რომელსაც არ აქვს აივანზე გასასვლელი, მაგრამ არის ყველა მხრიდან ნათელი და ვიტრაჟული. გადავიდეთ ახლა მესამე ნათელ საძინებელში, რომელსაც ასევე აქვს აივანზე გასასვლელი და ეს საძინებელი საკმაოდ სივრცულია და გადავიდეთ ახლა მეოთხე საძინებელში, მანამდე კი განახებთ ძველ წერტილს, რომელიც მდებარეობს ამ სართულზე. ეს არის მეოთხე ნათელი საძინებელი და აქედანაც გვაქვს გასასვლელი აივანზე უკანა მხრიდან. და როგორც მივხვდით, მეორე სართულზე გვაქვს ოთხი საძინებელი, ერთი ძველი წერტილი და დამატებითი ინფორმაციისთვის და ამ სახლის სანახავად უნდა დაგვირეკოთ მითითებულ ნომერზე.